რომ დაახასიათოთ თქვენი ცხოვრება სამი სიტყვით. მხიარული, პროდუქტიული და იმედიანი. ის ბედნიერი ვარ რაღაცა. ღმერთის წყალობით. მხიარული, ხანდახან მოსაწყენი და საინტერესო. კეთილი, შრომელი და განათლებული. რამაზე კარგი ხალისიანი რა. რთული. უხალისო. რავი, ესეთია. კარგი, მადლობა. ბედნიერებას გისურვო. გიჟური, ჭკვიანური და არაპროგნოზირებადი. რავი, ჩემ ცხოვრებით ბედნიერი ვარ, კაი ცხოვრება მაქვს და მიხარია რა. მადლობა. მშვენიერი შესანიშნავი წარმატება. ძალიან მშვენიერი არის. მადლობა. თქვენი ცხოვრება სამი სიტყვით. ხო, ვარ შემიძლია. კარგი. სამი სიტყვა იყო.